მიგრანტებთან დაკავშირებულ ტრაგიკულ ამბავზე მინდა თქვენი ყურადღება გამომახვილო, რამდენად უცნაურად არ უნდა ჟღერდეს ლონდონში ერთ-ერთი სახლის ეზოში, მაშინ როცა მეპატრონე მზის აბაზანებს იღებდა, ციდან ჩამოვარდა ცხედარი. ტელეგრაფი ავრცელებს ამ ინფორმაციას, მოგვიანებით გაირკვა, რომ ცხედარი კენია ეირვეისის კუთვნილი თვითფრინავის შასიდან მაშინ ჩამოვარდა, როდესაც ის ჰითროუს აეროპორტში შვებოდა. ეს ადამიანია სწორედ ვის ეზოშიც ჩამოვარდა, ეს ყובה რა და როგორ მოხდა? ფრენავი ნაირობიდან მოფრენავდა ლონდონამდე, ფრენა დაახლოებით 9 საათი გრძელდება, სკოტლანდი არ შემიშნევენ, რომ ცხედარი უბილეთო მგზავრისა, მისი ვინაობა დაუდგენელია. აქვე გეტყვით, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, გასულ წელსაც ეს იყო ეკვადორში, როცა თვითფრენავიდან უბილეთო მგზავრები გადმოვარდნენ აეროპორტის ასაფრენ ბილიგზე, იპოვეს ორი მამაკაცის ცხედარი, რომლებიც თვითფრენავის შასიში იყვნენ ჩამალულები. ეს ლაინერი ეკვადორში, პერუდან ჩაფრინდა და ნიუ-იორკში მოფრინავდა. სხვადასხვა გზების სტილობენ მიგრანტები ევროპასა თუ ამერიკაში მოხვედრას. აი ოსაკაში ცოტა ხნის წინ დიდი ოცეული სამიზე მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე დიდ პრობლემას სწორედ მასობრივი მიგრაცია დასახელდა და სამწუხაროა ეს სტატისტიკა, რაც ჩვენ გვესმის. აი რამდენი ადამიანი დაიღუპა თუნდაც ზღვაში. Ну ეს ეხლა ბოლო ინფორმაცია, რაც ეხლა წაიგეთქე, აი წარმოუდგენელი ამბების სიაში მოხდება ალბათ, ოდესღაც მეტო თავიდან ვიფიქრე, რომ მიასვენებდნენ ცხედარს და გადმოუვარდნენ. შასიში იმალებიან გოდერძი და ზოგადად რომ ის ქართველი გარდაიცვალა ასე თვითფრინავში რომ ბარდის ბარდის ადგილას და აქ რა ხდება ხო ანუ ხო ხდები სანამ თვითფრინავი რომ მიდის უკვე დასაჯდომად 10 წუთით ადრე დაახლოებით ეხა შეიძლება მეშლება შასის ხსნის ანუ აეროპორტამდე 10 წუთით ადრე და გაიხსნა შასი და ეს ჩამოვარდა ეს ადამიანი და ჩავარდა ეზოში სამწუხაროდ მოდით ახლა კვლევაზე მახვილებ თქვენს ყურადღებას. მაგრამ შასიმდე როგორ მიდიან ბოდიში ნინო გაგაცნობთ? აი როგორ აღწევენ? როგორ იქამდე როგორ მიდიან? აი ესეც პრობლემაა. კონტროლ აეროპორტი როგორ? კონტროლ სამწუხაროდ არა, აეროპორტი ალბათ კონტროლირდება, მაგრამ კონტროლდება. ახლა ნაირობიში რა როგორი უსაფრთხოების ნორმებია, მაგრამ ფაქტი ფაქტია, ხო? ფაქტია და სამწუხარო ფაქტებია, სამწუხარო ფაქტები ბევრი გვესმის.